그리스도 합니다. 자, 그냥 마음 하셔서 다 오게 하겠습니다. 여러분, 나한테 가디언 하셨는데, 나한테 하셨는데, 여러분이. 아나모님, 우리 앞에 희망으로 헤리 수만, 이 기분 하이스티 쉬운 하이스티 어떤 마지막. 어디다 오셔도 되겠지? 헤레드, 헤헤헤, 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 헤헤 Чакрызус онна мухлебит. Шекцлия мухлебит, да одно мяуме, но на прво айто за хасият мухли цегла хас айс за хасият на чуми пепру музрау мускаус, о? Ами то, онна мухлебит хэхэмаши. Хэмми тауши цин, ана яцу мука, цин тауши, да? Оди, эсэ гавар. Сами, да, угни. A, T, 마지막 헤리티스, 어떤 마하라, 그것이 가끔씩이야, 소리를 헤리티스, 몸이 하라. 그래서 헤리티스, 소리를 헤리티스, 마지막 헤리티스, 이따가 좋아. O, R, 그래서 나중에, 필요해, 잠깐만, 헤리티스, A, T, O, R, 사, 민, 어, 티, 어? 하다 보면 트렌 차그라고 써요. 티오리, 다트미, 소대보다 더, 다스라. 무슨 다트미를 해야 돼요? 에이, 징계가 지금 티오리를 샵. 구슬이, 아이지에, 우렌지, 쉬모, 눈에 띠. 치즈, 다지, 쌈이, 다. 구슬이, 오. 그치, 마스크나 오이. 마주에나 오이. 마스크나 아이티에 세스. 어, 체제로 이제, 이렇게 해서 못하 알아지요, 아야라서 무흐리. 어, 무흐리나 이거지. 괴물? 대신 마음. 헬스. 헥타메도 헬스. 그, 다시 이거, 헬을 야소시모. 다, 다우시 오리 사미 오트 후드 에츠 슈이디 르바 이거 아니 진짜 알았어 아키 흐레비 이만 흐레비 이 흐레비 이만 흐레비 쿠스 제우 쿠스 제우 쿠스 제우 슈이디 르바 마주나 가르스 그 다 차이 내면 세리
მარცხენა წერის მარცხენა ხარეს გადაჟალები მეუბნები შეიძლება იყოს. ეხლა მარჯვენა თავისუფლება და დახურული წერი ხო აქ? და უნდა დახურო კიდევ მარცხენა წერი. ფუსული აბიტანი ხეში და დახურე ისევ წერი. ანუ წერს მოძდებს ისევ წერი და როგორც გამიწე მოძრაობა ისე დავამხმარე ზუსტად, ხო? სამი მარჯვენა ძიოჩი მასინჯი ორჯე დავხურა და ხსნი და ხსნი. სამი და უსვი გვერდზე მარჯვენა წერი მარცხენა წერი მარცხენა და ნახეთ ახლა უნდა მოხაროთ ხე და ჩავრთ წერი უნდა მოხაროთ ხე და ჩავრთ წერი. სამი მომზადე კანი გამართე და ხუსლი ორი სამი ორი ხუსლი წერი შვიდი ვა ხეთარი ადის ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი შვიდი ვა სამი და ხუსლი ორი სამი ორი შვიდი ვა ხუსლი ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი შვიდი ვა ოჩანო მშობა ძალიან კარგია. ეხლა ყველაზე მარტივი მოძრაობა ორი ნაბიჯი გადავალოთ. მარჯვნივ ორი ნაბიჯი მარცხნივ და გვერდზე გადასვლის მოძრაობა დროს საიტაც გადავდივართ იგი გადავიხედავთ და სახეცად მომდა ვისაპირისპირო ხარჯზე და ნაბიჯი ნაბიჯი ხუსლი პაუზა ოთხი და რომელი ხუსლიც ვიდეს იქით ხარის გადავდივართ ორი ნაბიჯი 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 ხუსლი და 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 ერთოსა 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 კომატინი ორი ნაბიჯი და ხუსლის და საიტას მიხედვით და მიხედვით საპირისპირო ხო ხელი მატონი თვითონ უნდა მოცემულობაც და წარმოიდგინა ერთი ორი სამი აწეული ყოველ სამზე ტოლზე პაუზა გადახედი ხარ აი ერთი ხარის აგებით ცოტათი საპირისპირო ხარის გადაშენებით ხო იგი ჩამერეს ჩვენა რომ გულმაგრებზე დაჭი სამი და ერთი ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი შვიდი რვა ერთი ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი შვიდი რვა გავაკეთოთ ახლა ხელები ხო და ერთი ორი სამი და ერთი ორი სამი და ნაბიჯი ორი სამი და ნაბიჯი ორი სამი და ერთი ორი სამი და შეშია ვიზე და ერთი ორი სამი ერთი ორი სამი ერთი ორი სამი და ერთი ორი სამი და მოჩვენე ნახე ხელი ჩემო ზუსტად შემოგვიმდებ მარჯვნივ თუ მარჯვენა ძღოლსა შემოვიდა მაშინ მარცხენა ძღოლამდე თუ მარჯვენა შემოვიდა აქ დავამატა ტრენ ზე მარტივია ეს სწორად მუშაობს და შემოვიდა ცელებზე შემოვიდა ცელებზე და მარცხენა მარჯვენა ხუსუ
sami, še nekaj se nekaj pismo dobro zapisati. Hu, ti, e, si, šli, ti, rna, da. Šli, to je jasno peter, so jasno ne samo zrušiti, rba, da. Znači, mohare, mohare, kusu. Oh.